to love. Thank you. One more for me, the sensation. One more emotional flare. Don't with a big hesitation. Hell yeah, ready to pay for the hopeless despair. Gonna be one more day of my pain. Tadek, Eurovizia. Chon chamovodit Dusseldorfshi? Yeah. We just arrived in Dusseldorf. Ai akhla chamovodit Dusseldorfshi sakartvelodan. Cher isev aeroportshi vart. Da darzmnebuli var jgupi mzad aris imistvis rom sauketeso dachvenos sakutari tave. Yeah. Dusseldorf. Ხედავთ ალბათ რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი, ფოტოგრაფი და ძალიან ბევრი კამერა დაგხვდა. ამისთვისაც ძადვიყავით და დროშებით და ამბებით გამოვედით, ამ ხიარულად და გაღიმებულებით დაფრთნან. ნახოთ, თავი რა შევინარჩუნოთ, კარგი განწყობა და კარგი აურა. ეხლა იწყება ყოველთვის. Do you think your song, your performance will be the best and of course you will win? We'll try our best. Yeah. ჩვენი გადამღები ჯგუფი ლიტვიდან არის. სიუჟეტს ვამზადებთ იმის შესახებ, რაც დიუსელდორფში ხდება. რა თქმა უნდა, ძალიან, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. მთელი ლიტვის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ხარს გიჭერთ და აუცილებლად მოგცემთ ხმას. დავადგით გერმანიაში ფეხი, უკვე დაიწყო ცოტა გიჟური გრაფიკი, მაგრამ იმედია ყველაფერს მოვასწრებთ, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს სათანადოდ წარდგეს ევროვიზიაზე. თვალიდან უკვე იწყება პირველი რეპეტიცია. პირველი რეპეტიცია იმ სცენაზე, სადაც ქართველებს იხილავს 10 მაის მილიონობით მაყურებელი. ეს არის ესპრიტ არენა ევროვიზიის ისტორიის ბოლო მანძილზე. ამ ხელა დარბაზი არ ყოფილა. დაახლოებით დაესწრება თითო კონცერტს 40,000-ზე მეტი მაყურებელი. ძალიან რთული გამოცდის ჩაბარება მოუწევს ELDRINE-ს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ასევე პირველი რეპეტიციის შემდეგ, დასრულების შემდეგ, მათ აქვთ პირველი პრესკონფერენცია. აი ეგრია რა. იწება, იწება, წამოდი. მეტი ბათრახი უვიდა რა, მეტი არაფერი არ გიყვი. ნახე?
შენ და შენ ეგეთი ზმანით გამოხდა რიგ სხვა საფყარო I know it's impressive, but we still have to be on time to get downstairs, okay? Come on. ELDRINE-ის პირველი რეპეტიცია დუსელდორფის არენაზე. ეს არის სცენა, სადაც კონცერტებით გამოსულან Rolling Stones-ი, Depeche Mode-ი, Coldplay, Madonna და უამრავი სხვა. ამ დარბაზში 55,000 ადამიანი ეტევა, თუმცა საკმაოდ მძიმე ტექნიკის გამო კონცერტს მხოლოდ 35,000 მაყურებელი დაესწრო. შეამჩნიეთ ალბათ როგორი გრანდიოზული და არაორდინალური სცენაა. საქმე იმაშია, რომ ევროვიზია ეს არ არის მხოლოდ მუსიკალური კონკურსი. აქ ყოველწლიურად ყველაზე თანამედროვე ვიდეო, აუდიო თუ სასცენო ტექნოლოგიის დემონსტრირება ხდება. ნახეთ რა მაგარია. We have 2200 კამერა, 2200 განათების ხელსაწყო. 290 ტონას იწონის მოწყობილობა, რომელიც ზემოთ არის დამონტაჟებული. ასე რომ ძიმე, მართლა ძიმე ტექნიკაა მობილიზებული ამ შოუსთვის. გვაქვს მოძრავი განათების ახალი მოდელები და განათების ახალ ტექნოლოგიებსაც გამოვიყენებთ. ასე რომ დაუვიწყარი სანახაობა იქნება. ქართული სიმღერა, როგორც ჩარშან, ძალიან კარგი სიმღერაა. საერთოდ საქართველოს ყოველთვის კარგად მომზადებული გამოდის. სიმღერა კარგი. სანახაობრივად კარგი ნომერია. ვნახოთ, ფიქრობ, ყველაფერი კარგად უნდა იყოს. პირველი რეპეტიცია იყო ნამდვილად ძალიან წარმატებული და ჩაიარა იმაზე უკეთ ვიდრე წარმოედგინა ნამდვილად და შეფასებებიც ვაკვირდებოდი ადამიანებს, კარგი შეფასებები იყო და მე ძალიან მინდა რომ საქართველოში მოიწონო, ხო იცით ეს აუცილებელია და ყველას ძალიან ეს გაგვიხარდება ყველას და ნამდვილად სურათი კარგი იყო, გადაიღეს არაჩვეულებრივად, გამოიყურებოდნენ ჩვენი ბავშვები კარგად, ვოკალურად გამართული იყო. ეს დაიწყო მზადება დიდი კონკურსისთვის, ანუ რეალურად ის თუ რას ხილავს მაყურებელი უკვე 10 მაისს დღეს გავიარეთ პირველი რეპეტიცია და 5 წლის განმავლობაში ევროვიზიის მანძილზე, როდესაც საქართველოს მონაწილეობს ევროვიზიაზე, მე ვიყავი ალბათ დღეს ყველაზე წკმანად, იმიტომ რომ იმდენად კარგად იყო ეს ყველაფერი ორგანიზებული, ანუ იყო თქვა რაღაც შენიშნები გადაღებასთან დაკავშირებით, რომელსაც იცახიან რომ მომავალში, ანუ 5 მაისს რეპეტიციაზე გამოასწორებენ, ხმა იყო არაჩვეულებრივი. ძალიან მოეწონათ აუდიო ინჟინრებს და თქვენ მოგეხსენებათ ალბათ სოფლიოში საუკეთესო პროფესიონალები მუშაობენ ევროვიზიაზე. აუდიო ინჟინრებს ძალიან მოეწონათ ეგრეთ წოდებული ჩვენი მიქსი, ანუ ჩაწერის ხარისხი და ესეთი სასიამოვნო გაკვირვებაც კი გამოთქვეს, არ გვეგონა თუ საქართველოში ამ დონეზე იწერებოდა მუსიკა, რაც ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა და ყველა ქართველისთვის ალბათ.
Georgia would like to extend its cordial hellos. Minda qolas mogesalmot. Didi madloba quradghebistvis da gagatsnobt jgup Eldrines, romelis Eurovision simgheris konkurse tsels sakartvelos tsarmoadgens. At the competition. My first question to you, Sofia. Პირველი კითხვით მინდა სოფოს მივმართო. სოფო, შენ გასულ წელს ევროვიზიის კონკურსში როგორც ბეკ ვოკალისტი მონაწილეობდი. ეს რეპეტიცია იყო შენთვის? First of all, I got great experience from last year and you know, პირველ რიგში მე დიდი გამოცდილება შევიძინე შარშანდელი კონკურსიდან. ბევრი კარგი ემოცია მახსოვს. Წელს გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა მაგისრია. საუკეთესო შეხედულება მოგვც წინა ქართულ შემსრულებლებზე. კარგად მახსოვს მათი გამოსვლები. სოფო, სოფია და თქვენ სოფო გქვიათ. რა მაინტერესებს? ტრადიცია გაქვთ რამე საქართველოში, რომ აუცილებლად სოფო უნდა გამოდიოდეს კონკურსზე. მესამე შემთხვევა, როდესაც ვარ მესამე სოფო და რაღაცნაირი ესე დამთხვევა იყო, რაც მე მგონი რაღაცა წარმატების რაღაცა საწინდარიც არის მე მგონი ნიშანი და ნახოთ რა ვიცი ყოველ შემთხვევაში ორივე სოფო იყო არაჩვეულებრივი ევროვიზიაზე მართლა და იმედი მაქვს რომ მესამე სოფოთ შევემატები მათ შემადგენლობას. წინვალე ნაციონალური კოსტუმები გაცვიეთ. ძალიან კარგი იქნება თუ რამე ტრადიციულ ქართულ სიმღერასაც მოგვასმენინებთ. Is it possible? საყვარლის აპლავს ვეძებდი. სიმღერეს და კარგადაც გამოიყურებოდნენ 60 60-ელი პირველი არაჩვეულებრივი კოსტუმები ეცვათ. სანახარჩევო სულიკო. Thank you very much. Thank you. Thank you. დავისწარე პრეს კონფერენციას და მინდა გითხრათ რომ მოხიბლული ვარ ქართული სიმღერა რომელიც მათ შეასრულეს სულიკო არაჩვეულებრივად იყო შესრულებული ასევე უსრულებ წარმატებას მე მინდა რომ ერთხელ მაინც საქართველოში ჩატარდეს ევროვიზია და ეს აუცილებლად მოხდება ძალიან მაგარი ჯგუფია. ახლა შევხვდი ELDRINE-ის წევრებს და ახლოს გავიცანით ერთმანეთი. მე ყველაფერს კარგს ვუსურვებ მათ. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ჩემი აზრით ყველა ჯგუფი, რომელიც აქ იმყოფება, უკვე გამარჯვებულია.